ჩვენ მიზანია გავხდეთ თანამედროვე სავაჭრო სატრანზიტო ცენტრი, რომელიც ხელშეუწყობს აღმოსავლეთ დასავლეთის ვაჭრობას. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა და სურვილი წარმატებით შევასრულოთ სავაჭრო სატრანზიტო დერეფნის დამაკავშირებელი გოლის ძირითადი ლოგისტიკური ცენტრის ფუნქცია. ფიზიკურ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაში ინვესტირება ჩვენი პრიორიტეტია. ბიზნესისათვის კომფორტული საინვესტიციო გარემო აუცილებელია, რათა განვითარდეს ტრანსპორტისა და ლოგისტიკის, ვაჭრობისა და სხვა ძირითადი სექტორები, რომლებიც აუცილებელია ტრანზიტის ეფექტიანი ფუნქციონირებისათვის. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს კარგი ბაზა. არ არსებობს წვრილმალი კორუფცია და ახალმოთავრობამ მთლიანად აღმოქვეთა ელიტარული კორუფციაც. საქართველო კომპლექსური გადასახადებით მეოთხე ადგილზეა სიმცირით მსოფლიოში და კომპლექსური გადასახადები შეადგენს 16%, რაც ძალიან მიმზიდველი უნდა იყოს ყველა ინვესტორისათვის. კარგად გამართული და სწრაფი და მოქნილი საბაჟო სისტემა. საზღვის გადაკვეთის პროცედურებიც ასევე მოქნილი და სწრაფია. კარგი ენერგეტიკული ბაზა, რომელიც კიდევ უფრო განვითარდება, შეიძლება ვთქვათ, რომ დღეს ეკონომიკის სექტორებიდან ყველაზე მიმზიდველია ინვესტორებისათვის ენერგეტიკა და ძალიან ბევრია სურვილი ჰესების მშენებლობის და ეს პროცესები საქართველოში აქტიურად ვითარდება. ჩვენი ქვეყანა მზად არის ხელი შეუწყოს ამ დერეფნის განვითარების დაჩქარებას. იყოს ლიდერი ამ პროცესში და მუდმივად იზრუნოს ჩვენი საერთო ამოცანების გადასაწყვეტად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის პოტენციალი, რომელიც საქართველოს გააჩნია და ეს არის უნიკალური პოტენციალი, იქნას ბოლომდე გამოყენებული. ჩვენ გვაკისრია, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია ამ კორიდორში. ჩვენი ლოჯისტიკური სისტემების განვითარება, ასევე ჩვენი მეზობელი ქვეყნების სისტემების განვითარება არის ჩვენი ეკონომიკის განვითარების გასაღები. საბაჟო სასაზღვრო პროცედურების სიმარტივე, აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტომაგისტრალი ძალიან სწრაფი მშენებლობა. ქვეყანაში მიმდინარე სხვა რეფორმები არის მყარი საფუძველი იმისა, რომ საქართველო განხილული იქნას როგორც სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სავაჭრო სატრანზიტო ქვეყანა.